Change of guards. Welcome. Good to have you here. აღნიშნული შეხვედრა 2017 წლის განმავლობაში ნატოს თავდაცვის მინისტერიალების ფორმატში, რომელშიც თავდაცვის მინისტრიც აქტიურად მონაწილეობდა ნატო საქართველოს კომისიის ხსნომების ლოგიკური და რაციონალური გაგრძელებაა. მოხარული ვარ აღნიშნო, რომ ნატოს მხარემ დადებითად შეაფასა თავდაცვის ტრანსფორმაციის პროცესში მიღწეული პროგრესი. სამხედრო კომიტეტის შეხვედრის ფარგლებში ქართულმა მხარემ უმაღლეს სამხედრო პირებს გააცნო საქართველოში და რეგიონში არსებული უსაფრთხოების გამოწვევები, ასევე ისაუბრა საქართველო ნატოს არსებითი პაკეტის მიღწევებზე და მომავალ გეგმებზე. შეხვედრებზე ასევე განხილული იქნა შავი ზღვის აუზის უსაფრთხოება. ყოველი ზემოთ აღნიშნულა გამომდინარე ნატოსთან თანამშრომლობის კუთხით დაგეგმილი შემდგომი ნაბიჯები ამ წლის ივლისში ნატოს სამიტზე განიხილება.